1121 წელი. დიდგორის ველი. ილღაზის გამოგზავნილი მორჩილების ხალათი უკან დახევას უბრძანებდა მეფეს ქართველთან. იქ იყო ახალგაზრდა დემეტრე უფლისწული. იყო კიპჩავი, ოსი, რაინდი ჯვაროსანი. იქ იყვნენ ომებში შევერცხლილი დავითის მხედართმთავრები. საქართველოს ბედი დღეს წყდებოდა. დაადგა დავით მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა მეფისა და შარვანშა და შაჰანშა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ბრძანა მეფემ ჩახერგეთ გზები უკან დასახევი და იყო ბრძოლა, იყო დიდგორი, ძლევა ისამირველი და კვლავ გამთლიანდა მალე საქართველო.